ეს ჩემი მაღაზიაა. ერთ მაგიდაზე ეტევა მთელი ჩემი ქონება. ჭირნახული. მურული თაფლი მაქვს, არაჩვეულებრივი 3 ლიტრიანი, ლიტრიანი, ნახევარკილოიანი ბანკები, ნახევარლიტრიანი ბანკები. რა თქმა უნდა, შავი ჩაი გვაქვს გურიიდან 100 გრამიან, 50 გრამიან და ნახევარკილოგრამიან პაკეტში. აქ არის ადესა ყურძნის წვენი ბადაგი, ქარისგულა პამიდორის ტომატი თუ წვენი, რა ქვია, არ ვიცი. ნუში მაქვს, ქიშმიში მაქვს, ნიგოზი მაქვს და ნინოს გაკეთებული, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი გურული სუნელი. ნახე რა მისი ლამაზია. ნახე რა კაია. ამას რასაც არ უნდა წაცხო არის ბედნიერება. აქ კიდე ასევე ნუკბარია, ნახე, ნინომ გააკეთა გურიის თაფლში ჩაალაგა მშრალი ხილი. ძალიან გემრიელი და ასევე გვაქვს, რადგან მე ყველაზე უფრო მიყვარს შინდის მურაბა. ყველა მურაბაზე უფრო მიყვარს ტყემალი და შინდი ჩაისთან. ამის გარეშე მე არ ვარ. აქ ჩვენი ქალები აცხობენ ხაჭოს პეჩენიებს, რა ვიცი რა ქვია ქართულად, არ ვიცი. და კარადებში შესატყობად ჩვენი ბაღის ლავანდა სურნელოვანი ბალიშები. ძალიან სურნელოვანია. მზეზე გააფიცხებთ, 2, 3, 4, 10 წელი გექნებათ კარადაში, სულ იტრიალებს ლავანდის სურნელი. დროდადრო მზეზე გამოიტანთ ფანჯრის რაფაზე, გააფიცხებთ, აჩეჩავთ ასე და როგორი სურნელი აქვს, ნახე, ყველაფერს ექნება ლავანდის ნაზი სასიამოვნო სურნელი. სულ ესაა, რასაც ვახერხებ. ჩემი მაღაზია.